საღამოშვიდობის ეთერში იმედის ფაქტორი. საღამოშვიდობისა შეთანხმება შედგა საქართველოს წინსვლისა და ევროპული პერსპექტივისთვის და ეს გზა მისაღებია ყველასთვის მინუს სააკაშვილის გუნდი ნაციონალები ევროპული საქართველო და ლეიბორისტული პარტია. ექვსთვიანი მოლაპარაკების მთავარი დასკვნები დადასტურდა რომ შეთანხმებას ბლოკავდნენ სწორედ ეს რადიკალური პარტიები რომ დამარცხდა ძალადობრივად ხელისუფლებაში მოსვლის იდეა სააკაშვილის რუსული თამაში რომელიც ქართული ოცნების პოლიტიკური მასტერკლასით განეიტრალდა. ეს ახალი რეალობა ყველა პოლიტიკურ ძალას კონსტრუქციულ და დემოკრატიულ ჩარჩოებში აქცევს გარდა იმ მარგინალური ჯგუფისა რომლის ლუსტრაციაც უკვე შედგა მიუხედავად იმისა სახე შენარჩუნების მიზნით ფორმალურად შეუერთდებიან თუ არა ისინი ამ ისტორიულ შეთანხმებას. ნებისმიერ შემთხვევაში შედეგი გვაქვს პარლამენტი უფრო მრავალფეროვანი გახდა. საერთოდ მრავალფეროვნება ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. მოლაპარაკებების ხანგრძლივმა პროცესმა ქართულ პარტიულ კომპოზიციაში ძირეული გადახალისება მოახდინა. გირჩი გირჩად დარჩენილი ჯაფარიძე და ავთენტური გირჩები ერთად შედიან პარლამენტში. პარლამენტში არ შედის და სწორედ ამის გამო ტრაგედიად აქცევს სტრატეგია აღმაშენებლის ბლოკს თაკო ჩარკვიანი. სამაგიეროდ პარლამენტის წევრის სტატუსს მიიღებს ნაც მოძრაობიდან წასული ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილი. მოსახლეობის დიდ ნაწილს თავს მოანატრებს ლელოელი ამომავალი ვარშავის საბაბუაძე. ფიქრობ რომ პოლიტიკური რიტორიკის ოსტატური ფლობის თვალსაზრისით მას წარმატები ჩაანაცვლებს ნაც მოძრაობის ჩინებული ორატორი ნიკა მაჭუტაძე. პარლამენტში შედის ევროპული დემოკრატიის ყოფილი და NDI-ის რეიტინგო გამოკითხვებით ყველაზე ქარიზმატული ლიდერი დავით ბაქრაძე. ოღონდ არ შედის პარტია, რომლის მეშვეობითაც უკანასკნელი დაიუფლა სადეპუტატო მანდატს. ხელშეკრულებას უერთდება გიორგი გახარიას ჯერ არ შექმნილი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლობაც. პეიზაჟს ასრულებს პარლამენტში არ შესული შალვა ნათელაშვილი, რომელიც თუ თავისი ბოლო დროინდელი განცხადებების შინაარსით ვიმსჯელებთ, სულ უფრო მეტად შორდება პოლიტიკას და უახლოვდება ფსიქიატრიას. დღეს იმედის ფაქტორში ირაკლი კობახიძის პირდაპირ ჩართვა ბრიუსელიდან. ქართული ოცნების თავმჯდომარე საქართველოს წინსვლისა და ევროპული პერსპექტივისთვის გაფორმებულ შეთანხმებაზე. პოლიტიკური მასტერკლასი ქართული ოცნების შესრულებით ხელოვნური ქარიშხალი ჭიქაში დასრულებულია. ქვეყანა ახალ დღის წესრიგზე გადადის. როგორ შეცვლის ქართულ პოლიტიკას შარლ მიშელის დოკუმენტი, რომელმაც ამბიციური საარჩევნო და მართლმსაჯულების რეფორმები განსაზღვრა. რადიკალიზმის მარცხი ქუჩიდან საკანონმდებლო ორგანოში, როგორ გაგრძელდება პოლიტიკური ოპონირება უახლეს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე პლურალისტურ პარლამენტში. ყურებთ იმედის ფაქტორს, მივესალმებით ჩვენი სტუდიის სტუმრებს და ირაკლი კობახიძეს, რომელიც ბრიუსელიდან გვიერთდება პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა, ბატონ ირაკლი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა, მადლობა ჩართვისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. ოპოზიცია პარლამენტშია ყოველ შემთხვევაში მისი დიდი ნაწილი და ქვეყანას აქვს საგზაო რუკა, რომელიც განსაზღვრავს პოლიტიკურ დღის წესრიგს საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. არის თუ არა ეს შედეგი ქართული ოცნებისთვის დამაკმაყოფილებელი და არის თუ არა ეს ის შეთანხმება სამართლიან პრინციპებზე, რომელსაც ელოდა პარტია ამ პროცესიდან? ჩვენთვის თავარია ქვეყნისთვის რა არის მნიშვნელოვანი და ფიქრობთ რომ ის შეთანხმება რომელიც გაფორმდა სწორედ რომ ჩვენი სახელმწიფოსთვის ჩვენი ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი თავარია რომ ჩვენთვისებრივად სხვა რელსებზე გადავიყვანოთ ჩვენი ქვეყნის განვითარების პროცესი. ამისთვის იყო მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა ის რომ შემცირებულიყო პოლარიზაციის ხარისხი და რადიკალიზმის ხარისხი ჩვენს პოლიტიკაში და მნიშვნელოვანი იყო ის რომ პარლამენტში გადატანილიყო პოლიტიკური პროცესი. და სწორედ ამას ითვალისწინებს ის დოკუმენტი, რომლის გარშემოც შეთანხმდნენ პოლიტიკური პარტიები და ამაში ქართული ოცნების წვლილი არის ბუნებრივია განსაკუთრებული. ამას აფასებენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, როგორც ევროპელი, ასევე ამერიკელი პარტნიორები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთი საქებარი სიტყვა მოვისმინეთ ჩვენი პარტნიორებისგან, როგორც ვაშინგტონში, ასევე ბრიუსელში.
ბატონო ირაკლი, თქვენ ბძანეთ, რომ ეს არის თვისებრივი გადასვლა, ხო? და მართლაც ეს არის ფორცირებული განვითარება დემოკრატიული პროცესის. ამაში თან ხვდებით თქვენ, თან ხვდება პოლიტიკური სუბიექტების უმრავლესობა, მაგრამ რატომღაც მარცხად აღიარებს ამ მიღწეულ შეთანხმებას ნაც მოძრაობა და ევროპული საქართველო. რატომ ხდება ასე? ძალიან მარტივად კიდევ ერთხელ გაევლო ზღვარი. Та ეს ზღვარი დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, პარტიების ორიენტაციასთან და მათ საერთო სულისკვეთებასთან. გაევლო ზღვარი მეტად რადიკალურ პოლიტიკურ პარტიებსა და იმ პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომლებსაც აქვთ კონსტრუქციულად მუშაობის რესურსი, ეს ერთი. Та მეორე, რაც შეეხება საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციას. Ჩვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოში არიან პარტიები, რომლებსაც აქვთ სწორედ არადასავლური, არამედ სხვა მიმართულები თავიანთი საგარეო პოლიტიკური დღესასწრებით. ეს გამოჩნდა კიდევ ერთხელ დღეს, გუშინ უპროსორად, როდესაც გაფორმდა ხელშეკრულება ამ შეთანხმებას. არ მოაწერა ხელი ნაცმოძრაობამ, ევროპულმა საქართველომ, ლეიბორისტულმა პარტიამ და სწორედ ესენი არიან ის პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც თვალი უჭირავთ არა ევროპისკენ და ამერიკისკენ, არამედ სხვა მიმართულებით, ჩრდილოეთის მიმართულებით. ისინი მუდმივად აკეთებდნენ ჩრდილოეთის საქმეს და არა დასავლურ საქმეს. დღესაც ეს ზღვარი ძალიან მკაფიოდ გაივლო. მაინც რა პერსპექტივა აქვს აი სააკაშვილის გუნდის ამ ახალ თამაშს, ერთგვარ ულტიმატუმს უკვე ხელმოწერილ დოკუმენტზე, უკვე შემდგარ შეთანხმებაზე, რომ ჯერ მელიამ უნდა დატოვოს საპატიმრო და შემდეგ ისინი შეუერთდებიან ამ შეთანხმებას? ეს როგორ უნდა გავიგოთ ეს ახალი პოზიცია? ეს არის რაღაც მარტივი თამაშები, რომელიც ძალიან წააგავს მუშტების ქნევას წაგებული ბრძოლის შემდეგ, რაც არ არის ვაშკაცური საქციელი, თუმცა ვაშკაცობა ვიცით, რომ ამ პოლიტიკოსებს და ამ პოლიტიკურ პარტიებს ზოგადად არ მოეკითხებათ. ეს არის არასწორი ქმედება, თუმცა ეს ყველაფერი ბუნებრივია ჩრდილ სვერში მიაყენებს იმ შედეგს, რომელიც დადგა სწორედ ჩარმიშელის ძალისხმევით და ევროკავშირის და ჩვენი ამერიკელი მეგობრების ძალისხმევით. მთავარია, რომ შეთანხმება შედგა, მთავარია, რომ ოპოზიციური პარტიების კრიტიკული რაოდენობა და დეპუტატების კრიტიკული რაოდენობა იქნება წარმოდგენილი პარლამენტში. დანარჩენია ეს არის სააკაშვილის და სხვა რადიკალი პოლიტიკოსების თამაშები, რომლებსაც უკვე არავითარი წარმატების პერსპექტივა არ აქვს. მთავარია, რომ შეთანხმება შედგა და ამ შეთანხმებით ისარგებლებს ბუნებრივია სახელმწიფო და ჩვენი ქვეყანა. ბატონო ირაკლი, თქვენ ბძანეთ, რომ ერთ-ერთი ამოცანა, როდესაც აღწევდით ამ შეთანხმებას, იყო პოლიტიკური ცხოვრების გადმოტანა პარლამენტში, პარლამენტის სივრცეში. მაგრამ თქვენც ბრძანეთ და ბევრი ექსპერტი აფასებს ამ დოკუმენტს, როგორც რევოლუციურს. აი, რისი თქმა შეგიძლიათ, აქ არიან ექსპერტები, რისი თქმა შეგიძლიათ არასამთავრობო სექტორისთვის, ექსპერტებისთვის, მოსახლეობისთვის, რაში არის მთავარი ღირებულება ამ დოკუმენტის, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ თვისებრივად ახალ განვითარების ახალ ეტაპზე გადავდივართ, რაში არის მთავარი ღირებულება ამ დოკუმენტის? პირველ რიგში დავიწყოთ 8 მარტის შეთანხმებით. ხო, ჩვენ შარშან მოვაწერეთ ხელი 8 მარტის შეთანხმებას, აქაც საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით, რომელმაც უზრუნველყო ახალი სურათი საქართველოს პარლამენტში. ასეთი მრავალპარტიული საქართველოს პარლამენტი არ ყოფილა 1994 წლის შემდეგ, ხო? ეს ყოველას გვახსოვს. შესაბამისად, ეს არის ის მიღწევა, რომელსაც ყველა უნდა გაუფრთხილდეთ და ამ შეთანხმების მთავარი შედეგი არის სწორედ ის, რომ 8 მარტის შეთანხმების, ასე ვთქვათ, ყველა სიკეთე იქნება ხელშესახები, გახდება ხელშესახები ჩვენი პოლიტიკური სისტემისთვის. ჩამოყალიბდება მრავალპარტიული პარლამენტი, როგორც ეს აირჩია საქართველოს მოსახლეობამ და გაგრძელდება დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი. ნაცვლად იმისა, რის მცდელობაც ჰქონდათ რადიკალ პოლიტიკოსებს, რომ მათ უნდათ ქუჩაში გადაეტანათ მთლიანად პოლიტიკური პროცესები. დღეს პოლიტიკური პროცესი გადაინაცვლებს უკვე საქართველოს პარლამენტში, რაც არის არამარტო ქართული ოსტების ინტერესებში, ეს არის პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებში, რომ სწორედ ასეთი დემოკრატიული ფორმით განვითარდეს პოლიტიკური პროცესი. კიდევ ერთი რაღაც მარტივი მცდელობები ვიხილეთ ჩვენ დღეს ნაციონალური მოძრაობის ხრიდან, სააკაშვილის ხრიდან, იმისა, რომ კვლავ დარჩეს ქუჩაში რაღაც პროცესების ნაწილი, თუმცა ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, წარუმატებლობისთვის განზირული. ჩვენი დასავლელი პარტნიორების ძალისხმევით უზრუნველყოფილი იქნება ის, რომ პროცესები გაგრძელდება სათანადო სივრცეში. ეს არის პირველ რიგში პარლამენტი, სადაც უნდა წარიმართოს დემოკრატიული კონსტრუქციული პროცესი.
ძალაუფლების გადანაწილებას და ოპოზიციისთვის აი მეტი ბერკეტის მინიჭებას მინდა რომ ცოტა განსხვავებული რაკურსით შევხედოთ საპარლამენტო კომიტეტების თავმჯდომარეების თანამდებობები, ცესკოს თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობა. ეს მეტ შეთანხმებას მოიტანს თუ მეტ შეუთანხმებლობას? ან უფრო მეტი კრიზისი ხო არ გველის წინ და უფრო მეტი დაძაბულობა? რა თქმა უნდა, გარკვეული რისკები ამასთან არის დაკავშირებული, თუმცა ის, რომ მაგალითად კომიტეტების თავმჯდომარეების ნაწილი არიან ოპოზიციის წარმომადგენლები, ის, რომ მეტი პოზიციები აქვს სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში ოპოზიციის წარმომადგენლებს, ეს არის საუკეთესო ევროპული პრაქტიკა და სწორედ ეს იყო ჩვენი ევროპელი მეგობრების და ამერიკელი მეგობრების ამოცანა, რომ საუკეთესო დასავლური პრაქტიკა შემოიტანათ საქართველოში. აქედან გამომდინარე, სწორედ ამ საუკეთესო პრაქტიკის გათვალისწინებით, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული პოლიტიკური უხერხულებები უკავშირდებოდა ამ საკითხის აღსრულებას, ჩვენ დავითანხმეთ შეთანხმების ამ პუნქტს. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ შეიცვალოს პოლიტიკური კულტურა ჩვენს ქვეყანაში და ჩამოყალიბდეს ჯანსაღი პოლიტიკური პროცესი. ეს იყო ჩვენი ამოცანა და აქედან გამომდინარე ჩვენ მოვაწერეთ ხელი იმ შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებს ევროპული სტანდარტების კულტურის ჩამოყალიბებას ჩვენს ქვეყანაში. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი სახელმწიფო სწორი მიმართულებით განვითარდეს. ამას ასტომბიერებდნენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ამას ასტომბიერებს, რა თქმა უნდა, სათანადოდ ქართული ოსტანებიც. ეს ალბათ იმ შემთხვევაში, თუ კი პასუხისმგებლიანი პოლიტიკოსების ხელში ხდება ეს ბერკეტები და თანამდებობები, მაგრამ ჩვენ განსხვავებული მაგალითები გვაქვს საქართველოში და ალბათ ამ ხიფათებსაც უნდა ველოდოთ, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ. რა თქმა უნდა, ზოგადად ეს ამ შეთანხმების გაფორმება არ არის შედეგის მიღწევა. ეს არის თავისთავად ინსტრუმენტი, ეს შეთანხმება არის ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ გარკვეულ შედეგს მივახციოთ. და შედეგი უნდა იყოს ის, რომ საქართველოში უნდა ჩამოყალიბდეს ევროპული ტიპის პოლიტიკური ურთიერთობები პოლიტიკურ ძალებს შორის. ეს მიზანი ჯერ კიდევ მისაღწევია. ეს შეთანხმება არის გზა ამ შედეგის მიღწევისკენ, მაგრამ რაც შეეხება მიზნის მიღწევას, ეს ყველაფერი არის პოლიტიკური პარტიების სათანადო ასე ვთქვათ, ქმედებებზე დამოკიდებული. შესაბამისად, ოპოზიციამ უნდა აჩვენოს ის, რომ მას აქვს კონსტრუქციული მოქმედების რესურსი და მას აქვს კონსტრუქციული მოქმედების სურვილი. რა თქმა უნდა, შეთანხმება თავისთავად არის მნიშვნელოვანი, თუმცა ეს არ არის გარანტია იმისათვის, რომ საქართველოს ჩამოყალიბდეს ევროპული ტიპის პოლიტიკური სისტემა. ჩვენ ოპოზიციასთან ერთად ვიმუშავებთ იმისათვის, რომ სწორედ ასეთი ევროპული დასავლური ტიპის პოლიტიკური კულტურა ჩამოყალიბდეს ჩვენ ქვეყანაში. ბატონო ირაკლი, რომ დაუბრუნდეთ სააკაშვილის თამაშს, ესეთი ცოტა უცნაურად წარიმართა ქრონოლოგიურად მოვლენები. ჯერ მელიამ საპატიმროდან გააკეთა განცხადება წერილობითი, რომ ის ემიჯნება ამ შეთანხმებას, რომ არავითარ შემთხვევაში მისი თავისუფლებით ვაჭრობა არ არის მისაღები და არ უნდა მოხდეს შეთანხმება, ნაციონალები მას არ უნდა შეუერთდნენ. და შემდეგ უკვე სააკაშვილი აკეთებს განცხადებას, რომ თუ კი მელია დატოვებს საპატიმროს, ნაციონალებმა ხელი უნდა მოაწერონ დოკუმენტზე. მე შორს ვარ მაზრისგან, ვიფიქრო, რომ მელია დამოუკიდებლად აკეთებს საპატიმროდან განცხადებებს. რა გამოდის ესე? სააკაშვილმა გამოიყენა ამ შემთხვევაში მელია, მას წინააღმდეგობრივი განცხადება გააკეთებინა და შემდეგ უკვე საპირისპირო თქვა? არა მარტო დღეს, ზოგადად ეს ასეა, რომ მელია არის სააკაშვილის მძევალი. მელიას არ იყო რესურსი, ინტელექტუალური რესურსი მათ შორის იმისათვის, რომ მას არ ემოქმედა სააკაშვილის მარტივი თამაშის შესაბამისად. თავის დროზეც, როდესაც მელიამ თავისი თავი ჩაისვა ციხეში, ეს იყო სააკაშვილის მარტივი თამაში, რომელიც არ შედიოდა მათ შორის სუბიექტურად მელიას ინტერესებში. თუმცა სამწუხაროდ მან იმოქმედა სწორედ ისე, როგორც ეს აწყობდა არა სახელმწიფოს, არა ნიკანორ მელიას, არამედ როგორც ეს აწყობდა მიხეილ სააკაშვილს. დღეს უკვე მელია, როგორც პოლიტიკოსი, არის აბსოლუტურად განულებული. გამომდინარე იქიდან, რომ მას გააკეთა უმარტივესი განცხადება სააკაშვილმა, არ გადავიხდი, ვერ დამიჭერთ და სახელმწიფო მელია დაიჭირა. მას საკადრისი პასუხი საკუთარი უპატივცემულობისთვის სახელმწიფოს მიმართ უკვე გაეცა. აქედან გამომდინარე, მელია როგორც პოლიტიკოსი და არა მარტო როგორც პოლიტიკოსი, როგორც ადამიანი, რომელსაც სახელმწიფოს მიმართ უნდა ქონდეს გარკვეული პასუხისმგებლობა, არის აბსოლუტურად განულებული. დღეს მელია რას გააკეთებს და რას არ გააკეთებს, ან სააკაშვილი რას იტყვის და რას არ იტყვის, ეს უკვე აღარ არის მნიშვნელოვანი. მთავარია, რომ ყველამ დაინახა ყველაფერი. მელია დღეს ნული არის როგორც პოლიტიკოსი, სააკაშვილი არის აბსოლუტური ნული როგორც პოლიტიკოსი და აქედან გამომდინარე, მათ არც სიტყვას და არც ქმედებას არავითარი ფასი ბუნებრივი აღარ აქვს.
პროცესები გაგრძელდება ისე, როგორც ეს აწყობს ქართულ სახელმწიფოს, როგორც ეს აწყობს საქართველოს ხელისუფლებას, როგორც ეს აწყობს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს. ბატონო ირაკლი, ბუნებრივია მოსახლეობის დიდი ნაწილი დადებითად აფასებს მიღწეულ შეთანხმებას, მაგრამ არის ნაწილი მოსახლეობის და არც თუ ისე მცირე, რომელიც არ არის კმაყოფილი მიღწეული შეთანხმები და გეტყვით რატომ. ამ ნაწილს მიაჩნია, რომ დაგეგმილი ამნისტირება რულუასი და მელიასი არ არის სამართლიანი და ამ ნაწილს მიაჩნია, რომ აი ამ შეთანხმების თანახმად ნაც მოძრაობას შეუძლია შესვლა პარლამენტში და შეუძლია გარკვეული საპარლამენტო ბერკეტების დაუფლება. მაგალითად, მე რთულად წარმომიდგენია საგარეო ურთიერთობის კომიტეტის თავმჯდომარის ნაცნობი მოძრაობის წარმომადგენელი. აი, რას უპასუხებდით ამ ნაწილს მოსახლეობის? მე მესმის საზოგადოების ამ ნაწილის დამოკიდებულება შეთანხმების მიმართ, თუმცა საზოგადოება მთლიანად და მათ შორის საზოგადოების ეს ნაწილიც დაინახავს იმას, რომ ეს შეთანხმება საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს პროცესების სწორი მიმართულებით განვითარებას და მათ შორის უზრუნველყოფს იმასაც, რომ რადიკალების ადგილი ქართულ პოლიტიკაში აღარ იქნება. ეს იქნება მთავარი შედეგი ამ შეთანხმების. თუმცა აქვს გარკვეული შფოთვა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ შეთანხმებამ შეიძლება ხელი შეუწყოს რადიკალების ხელახალ აღზევებას, ეს შფოთვა არ არის რაიმე საყრდენზე დაფუძნებული და ამაში შემიძლია მე საზოგადოების შესაბამის ნაწილი მთლიანად საზოგადოება დავარწმუნო. რადიკალების ადგილი ქართულ პოლიტიკაში აღარ იქნება და ამის გარანტი იქნება სწორედ ის შეთანხმება, რომელიც გაფორმდა ოპოზიციასთან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით. რადიკალიზმი საქართველოში დასრულდება და ერთხელ და სამუდამოდ ამ შეთანხმების საფუძველზე ქართულ პოლიტიკაში უნდა დამკვიდრდეს სიმშვიდე და უნდა დამკვიდრდეს სტაბილურობა. რაზეც პასუხისმგებელი არის ქართული უსტემბა, როგორც მართველი პოლიტიკური პარტია და ამ პირობას ჩვენ საზოგადოების წინაშე რა თქმა უნდა დავდებთ. შესაძლოა ვადამდელი არჩევნების საკითხი და 53%-იანი ზღვარი. რა მოლოდინი აქვს ქართულ ოცნებას შემოდგომისთვის? თქვენ მყარად ხართ დარწმუნებული, რომ არ დაინიშნება ხელახალი არჩევნები საპარლამენტო? შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი დადებითი მხარე არის ის, რომ ის პრაქტიკულად გამორიცხავს ვადამდელ არჩევნებს. თეორიული შესაძლებლობა ამის არის გათვალისწინებული შეთანხმებაში, თუმცა პრაქტიკულად ყველა მიცის, რომ ეს არის გამორიცხული არათუ 53%-იანი ზღვარის გადალახვა, ბევრად უფრო მაღალი ზღვრის გადალახვა შეუძლია ძალიან მარტივად ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე, ვადამდელი არჩევნები არის გამორიცხული. ქართულ ოცნება, რა თქმა უნდა, დამაჯერებლად მოიგებს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და ამის საფუძველზე, რა თქმა უნდა, სათანადოდ გაგრძელდება მთლიანობაში პოლიტიკური პროცესი. ამაში შეგვიძლია მთელი საზოგადოება დავარწმუნოთ. დიდი მადლობა ჩართვისთვის. დაგემშვიდობებით, ირაკლი კობახიძე, ქართული ოცნების თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. დავიწყოთ დისკუსია სტუდიაში, თუმცა მანამდე ალბათ მთავარი, რაც უკავშირდება მთელ ამ ისტორიას, არის ის, მოსახლეობა როგორ აღიქვამს ამ შეთანხმებას. მოსწონს, არ მოსწონს და რა იმედი უკავშირდება სამომავლო პერსპექტივას. დღეს ის კითხვა, კმაყოფილი ხართ თუ არა პოლიტიკური შეთანხმებით, მოქალაქეებს დაუსვით მე და ვაკამ, თუმცა უნდა აგეთქვათ, რომ იყავით სხვადასხვა ლოკაციაში და შედეგები ერთმანეთისთვის ჯერ არ გაგვიზიარებია. ვაკა, როგორი იყო შენი გამოკითხვა? ძალიან საინტერესო. სხვათაშორის 25 წლის შემდეგ პირველად დაუბრუნდი ველს. ანუ ეს რა თქმა უნდა არ არის რეპრეზენტატიული სოციოლოგია, მაგრამ სოციოლოგიური გამოკითხვა ხარვეზებით. ძალიან საინტერესო იყო და ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ მას შემდეგ, რაც ნახავთ ამ შედეგებს გამოკითხვის. ნუ მთავარია, რომ არ იბრძოლონ ერთმანეთში და პოლიტიკური შეთანხმება უნდა იყოს ადრე თუ გველი, იმიტომ რომ ეს კინკლაობა არ შეიძლება დავიღალეთ ხალხიც, მთავრობაც, ყველა ალბათ. კარგი იქნებოდა, რომ ყველა პარტია წამოსულიყო კომპრომისზე და ამ შეთანხმებისთვის ხელი მოეწერათ, იმიტომ რომ მართლა ყელში ამოვიდა უბრალოდ ასეთი კინკლაობა. ერთობლივა არ არის, ერთი აზრი არ არის. ყველა გამოხატავს თავის სასარგებლო აზრს და ასე არ შეიძლება. სასარგებლო აზრი არის ერთი, რომელიც მოხმარდება სამშობლოს და არა პიროვნებას და რაღაც ჯგუფებს დაჯგუფებას. ძალიან კარგია, ძალიან კარგი. ოღონდ დაწნადეს, დამშვიდდეს ჩვენი საქართველო შვილო და მაგაზე კარგი არაფერი არ არის ცხოვრებაში. ხო, უნდა როდისღაც დამთავრდეს ეს უთანხმოება, ხომ არ უნდა იყოს დიდხანს
პოლარიზაცია რა, ხომ უნდა გავერთიანდეთ? ფული შეთანხმებით გაყოფილი ხართ პარტია? რა თქმა უნდა, აქამდე უნდა მომხდარიყო დრო დაკარგა საქართველომ და ჩამოარჩინა ყველანაირად, ყველანაირი რესურსი დაიხარჯა. სიწყნარეს მოიტანს, მგონი ყველაფერი კარგი არის რა და ღმერთ ვაქნას, რომ კარგის მომტანი ყოფილიყოს რა. უკეთესობისკენ წავა საქმე თქვენიას. იმედია, ორივე მხარემ უნდა მოინდომოს, რომ ცოტა წინ წავიდეთ. გვეყოფ ამდენი უკანსულო. არ ვიცი, იმედი მაქვს უკეთესობა იქნება ნამდვილად, კი. ძემ თავარი რაც მე როგორი შეფასებას დამჭერ, იმდენად მნიშვნელოვანია თავად შეთანხმების ფაქტი, რომ აი დეტალებზე მსჯელობაში უკვე ადამიანები აღარ მოყვებიან. ძის რაღაც იმედის საოცარი განცდა უკავშირდება იმაზე, რომ ადამიანები პოლიტიკური პარტიები რაღაცაზე შეთანხმდნენ. ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს იგი პათოსი არის ერთი და იგი მიუხედავად იმისა, შენ იყავი რუსთავზე როგორც ხვდები და მე ვიყავი აღმაშენებელზე და პათოსი იგივეა. მოდით უყუროთ, მოდით ნახოთ ეს ჩემი ნაწილიც გამოგიტყვის. ჩემი აზრით დემოკრატიისთვის დადებითი მოვლენაა და ჩემი აზრითაც უნდა მოეწერა ხელი ორივე მხარეს, როგორც ოპოზიციას, ასევე მართველ პარტიასაც. იქნებ დაწნარდეს. ეშველოს ამ ქვეყანას და ხელის მოწერა თუ უშველის, ესაა საკითხი. თორე ნაცებს რა უნდა და მიშა სააგაშვის მაგი ყველამის. ამდე უნდა შესულიყო. რვა ირჩია ხალხმა და დობა გამოუცხადა. ეს ხო კიდე უკან აქვს. ძალიან კარგია, მივესალმები ნამდვილად. უნდა შევიდეს პარლამენტში ხალხის მიერ არჩეული ხალხი. ყველაფერს მივესალმები რაც უგუთების უკეთესობისკენ იქნება. დადებითად. რა, მე მგონია პოზიტიურია. ნუ რაღაცა შეთანხმდა. ყველას არა აქვს მაგისი უფლება, რომ თვითონ გადაწყვიტოს ყველას მაგირად, ხო? უნდა დავწყნარდეთ და დავლაგდეთ, ხო? რა თქმა უნდა, ამ შეთანხმებას ძალიან დადებითი მოყვება, იმიტომ რომ ქუჩაში ეს ლაპარაკს და მიტინგებს ჯობია პარლამენტში ოპოზიცია როგორც ერთად დაცნენ და ერთად მოელაპარაკონ და ერთად გადაწყვიტონ. თავისავად შეთანხმება ყოველთვის და ყველაფერში არის ძალიან კარგი, რაც ძალიან ნაკლია ჩვენ ქვეყანას. ძალიან კარგია, მივესალმებით. იმიტომ რომ გარეთ ქუჩიდან საქმისკეთება შიგნიდან უნდა აკეთო და იმ ელექტორატსაც დაკარგა ვინც აგირჩია. ძალიან კარგი იყო, უნდა შეთანხმებული იყო, სანამდე უნდა ყოფილიყო. ოპოზიციას პარლამენტში საქმე არ აქვს, ჩემი აზრით. უარგისი პარტიებია ეგრე. რა დადებითად, რაც უფრო კარგად წარიმართება ჩვენი ქვეყნის სიტუაცია, მით უფრო კაია ჩვენთვის. გადასარევად, პრეზიდენტი ყავს სუპერ და ვიცოდი თავიდანვე. ისევ ქალმა მოახერხა. ბატონო ვახტანგ, თქვენ ნიზიარებთ ამ იმედიან განწყობას, რომ აი რა კარგი არის შეთანხმება და ეხლა ყველაფერი დაწყნარდება და დალაგდება, ასე მოხდება? შეთანხმება რა თქმა უნდა კარგია და აუცილებელიც იყო შეთანხმება, იმიტომ რომ ასეთი პროცესი არასდროს არ მიგვიყვანდა იქამდე, სანამ რისი იმედიც ჰქონდათ, ზოგადად გლებავთ ქუჩაში დარჩენილებს, გლებავთ მომხრეებს. საერთოდ ბოიკოტის თემა ძალიან ისეთია სენსიტიური თემა და არა გამოყენებადი. მე არ მახსოვს 50 წლის განმავლობაში ეს არ ყოფილა პირველი შემთხვევა, როდესაც პოლიტიკური სპექტრი ბოიკოტს უცხადებდა ხან არჩევნებს, ხან პარლამენტს და მეოთხე თუ მეხუთე შემთხვევაა 50 წლის განმავლობაში და არც ერთ ასეთ ნაბიჯს რაიმე კონკრეტული შედეგი არ მოუტანია. ამას რო წინა წლებში მეტი მხარდაჭერა ქონდა ასეთი ტიპის რადიკალურ აქციებს, დღეს იგრძნობა რომ უკვე აღარ არის მოხდენილი. შედეგის მიხედვით თუ იმჟელებ, სიკეთე არ მოუტანია არასდროს, არც მათთვის, ვინც ბოიკოტის მომხრე იყო და არც ქვეყნისთვის. ახლა მეტი მხარდამჭერი ყავდა თუ ნაკლები, მაგას რა მნიშვნელობა აქვს თუ მას არანაირი სიკეთე და რაიმე რეზულტატი რეალური არ მოაქვს. ამიტომ მოსახლეობა ყოველთვის იყო განწყობილი, ყოველთვის, რომ არ ყოფილიყო კეთრი დაპირისპირება პარტიებს შორის, მოძრაობებს შორის და ასე შემდეგ. ამიტომ რა თქმა უნდა, სწორია მათი შეფასება და რა თქმა უნდა, არავის არ აძლევს ხელს, არ აწყობს ეს დაპირისპირება, რაც იყო და ძალიან კარგია, რომ ბოლოს და ბოლოს მოხერხდა და დაპირისპირება ვერ გეტყვით რომ ახლა ეს დანულდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქუჩიდან პარლამენტში გადაინაცვლა. პარლამენტში უფრო საინტერესო იქნება ალბათ სამწუხაროდ. ვერ ვიტყვი რომ ეს ურთიერთობა ახლა ძალიან დალაგებული და კონსტრუქციული იქნება პარლამენტში, მაგრამ პარლამენტში მაინც შემოსაზრული სივრცეა და უფრო სტაბილურობის განცდა უფრო მეტი იქნება ქვეყანაში, ვიდრე მაშინ, როდესაც ეს პროცესები ქუჩაშია. ამიტომ ვეთანხმები რა თქმა უნდა და
ვიზიარებ მათ განწყობას. თავიდანვე ვიზიარებდი, იმიტომ რომ ბოიკოტის თემა არასდროს კიდევ ერთხელ მეორეთ მომგებიანი არ ყოფილა. და გამორიცხავთ ბატონო ვახტანგ, რომ აი მაგალითად დაანონსებული მაისის საპროტესტო აქციები, აი გამორიცხავთ იმას, რომ ნაცნობი მოძრაობა, ევროპული საქართველო და სხვა რადიკალური სუბიექტები პარტიებად ვერ დაარქმევ, განაგრძობენ, გააგრძელებენ თავის აი ამ ტიპის აქტივობას პარლამენტის გარეთ. არა, არ გამორიცხავ რა თქმა უნდა და ეს აქტივობები იქნება, მაგრამ განსხვავებაა ნაციონალური მოძრაობა ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება არ მიიღა. დარწმუნებული ვარ, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ შევლენ პარლამენტში. მაგრამ თუ არ შევლენ, ეს იქნება გარკვეული დესტაბილიზაციის გარკვეული დეტონატორი, მაგრამ არც იმ მასშტაბის და არც იმ მოცულობის და არც იმ ხიფათის მატარებელი, ზოგადად რო ავიღოთ ხიფათის სტაბილურობის კუთხით და სხვადასხვა ინტერეს ჯგუფების ინტერესებიდან გამომდინარე, ამიტომ ვერ იქნება ეს ის ძალა, რომელმაც შესაძლოა ზოგადად ქვეყნის სტაბილურობა პოლიტიკურ ველში ვლაპარაკო, სოციალურ და ეკონომიკურ სხვა არის და არ მოკიდე სხვა თემები, მაგრამ პოლიტიკურ ველში დესტაბილიზაციის გარანტიანს მამოძრაობელი ძალა გახდეს. უფრო მეტიც, თუ ნაციონალურ მოძრაობას მართლა უნდა ვადამდელი არჩევნები, თუ ის პარლამენტში შევა, ვადამდელი არჩევნების თემა გაცილებით მეტად ალბათურია, მეტი ალბათობაა პარლამენტში ყოფი ნაციონალურ მოძრაობა, რომ მიახსოს ვადამდელი არჩევნებს, ვიდრე ქუჩაში ყოფი. ქუჩაში ყოფი კიდე ერთხელ ხო არ ვლაპარაკო მეთორმეტე საუკუნეში რამეო, 10 და 15 წლის წინ ვინც ამ ბოიკოტში მონაწილეობდა, პარტიათა აბსოლუტური უმრავლესობა გაქრა პოლიტიკური ველიდან. თავის ლიდერები აღარ ლაპარაკო უფრო იქით, რაც იყო, ხო? ამიტომ უნდა არ უნდა რაციონალურ ანალიზს აკეთებთ, მაგრამ როგორც წესი ნაციონალურ მოძრაობა ასე არ იქცევა ხოლმე და ზოგადად პარლამენტში ყოფნა მათთვის აღექმება რაღაც სისტემურ ოპოზიციონერობად, კონსტრუქციულ ჩარჩოებში მოქცევად, რაც არის არაორგანული ამ პარტიისთვის და ყოველთვის დესტრუქციისკენ, ასე ვთქვათ, არეულობისკენ მიიწევს. ნიკასთან მაქვს ასეთი კითხვა. ის თუ როგორ იქცევა ბოლო დღის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობა, ევროპული საქართველო ლო ლეიბორისტული პარტია, რომელიც ემიჯნება პირდაპირ ვთქვათ ევროპულ პერსპექტივას, იმიტომ რომ შარლ მიშელმა ქართულ ოცნებასთან შეხვედრაზე პირდაპირ თქვა, რომ ეს დოკუმენტი არის თქვენი ევროპული მომავალი. ამას ემიჯნება ნაციონალური მოძრაობა. არის თუ არა ეს ერთის მხრივ დადასტურება იმისა, რომ ეს პარტია თამაშობს რუსულ თამაშს, როგორც ამას დიდი ხანი ამტკიცებს ქართული ოცნება, და დადასტურება იმისა, რომ უბრალოდ არ აინტერესებს ევროპული პოლიტიკის კეთება, დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი. ბატონო, მოგესალმებით, მიმესალმებით ტელემაყურებელს. მოგახსენებთ, ესე იგი, პირველ რიგში გაკეთებულ იქნა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს იმ შესაძლებლობა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ხელი მოაწუროს შეთანხმებას და ულტიმატუმის დაკმაყოფილების შემდეგ. კონკრეტული, არა, კონკრეტული მოთხოვნის, როგორც ასეთის, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილების შემდეგ. მაგრამ ნუ ახლა პოლიტიკურ პარტიას ვთქვათ აქვს ამის უფლება, რა თქმა უნდა, მოითხოვოს ის, რომ უპირობო განთავისუფლება ესე იგი თავმჯდომარე პოლიტიკური პარტია, მთავარი ოპოზიციური ძალის, ესე იგი მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე გამოვიდეს თქვა ციხიდან და ხელი მოაწეროს და ვინ უშლის ხელს? პრობლემა ხო ღია არის წრევა. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ფული არ აქვს სამწუხაროდ, ესე იგი თქვა საქართველოს არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ 20 ივნის როდესაც ადამიანებს თვალები დათხარეს თქვა და ესროდნენ რეზინის ტყვიებს, ხო? ის ადამიანები იყვნენ დაუშველები, ხოლო რაც შეეხება ბატონ ნიკამელიას, თქვათ მას წაუყენეს ბრალი და ეს პოზიცია ვიცით, მაგრამ მექანიზმი მისი გათავისუფლების ხო დევს ამ დოკუმენტში? აი, რა საჭირო ეს რაღაცნაირი კუთხების თამაში, რომ არა ჯერ გამოვიდეს და კი ბატონო, არა, კი ბატონო, განთავისუფდა, ხო, როდესაც განთავისუფდება, რა თქმა უნდა, შეიქმნება, მეც მომხრევა პირადად, როგორც საქართველოს რიგით მოქალაქე მომხრევარ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობასთან ერთად, ხო, ერთ-ერთი სოციოლოგიური კვლევები ამას ადასტურებს, მოგესალმებით, კი ბატონო, რომ შეიქმნა
ქვეყნას წინაპირობა იმისთვის, რომ თქვა მას მოძრაობა 33 წევრით, ხო, ამ შემთხვევაში შევიდეს პარლამენტში და შესაბამისად საქართველოს ნამდვილად ყავდეს, ესე იგი, პოლიტიკურ პლურალიზმზე დაფუძნებული მრავალპარტიული პარლამენტი, როგორც ასეთი, რაც, რა თქმა უნდა, დადებითად აისახება ქვეყანაში, თქვა, დემოკრატიული პროცესების განვითარებაზე. ამიტომ ასე ეხება ბატონ ნიკა მელიას, თქვა, არსებობს რაღაც კონკრეტული მექანიზმები, თქვა, განიხილოს ღირს ესიქში დგას საკითხი, რო, თქვა, ამნისტიის შესახებ. გაწერილია დეტალურად. კი ბატონო, კი ბატონო, კი, დეტალურად რაც არის გაწერილი, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ხო, რაც არის გაწერილი, სწორედ რომ პოლიტპატიმარი არ არის ნახსენები, ხო, თქვა, ჩარლ მიშელის მიერ წარდგენილ დოკუმენტში, თუმცა იქ არის საუბარი, რომ არსებობს გარკვეული კითხვები სასამართლოს, თქვა, დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, ჯერ კიდევ ციცერონი იძახდა, ხო, თავის დროზე, რომ სხვადასხვა შეფასებები, ეს შეფასებები ძირითადად ეფუძნება ოპოზიციის შეფასებებს, ძალიან კარგად ვიცით, ხო, წერია, ხო, იგი არჩევნებთან დაკავშირებითაც, ხო, წერია, თქვა, წერია, რომ აქმა წერია, ბატონიკა, აქმა კონკრეტულ გარემოში ჩატარდა, მაგრამ ის სუბიექტური არის. არა, არა, დოკუმენტში ხო ჩამოყალიბებული და წერია, ხო, დოკუმენტში არის ეს უარი ევროკავშირის შემოთავაზება. არა, არა, საერთო ჯამში, ესე იგი, მე დიდი იმედი მაქვს, რომ რა თქმა უნდა, მას მოძრაობის სახით მე ვერ ვილაპარაკე, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ შეიქმნება საფუძველი იმისთვის, რომ ნაცმოძრაობაც ასევე, თქვა, ვიხილოთ პარლამენტში და შეყვანდეს პლურალისტური პარლამენტი და ჯანსაღი კონკურენციის ფარგლებში, თქვა, ჩატარდეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ასევე, თქვა, ჩატარდეს დემოკრატიულად, თუ არავინაი საფუძველი პირველ რიგში მართლმადიდებლის ეკისრება შეფასებაში პასუხისმგებლობა, რომ არ მისცეს, თქვა, საერთაშორისო საზოგადოებას, რომ გაგვაკრიტიკონ და კი ბატონო, მე ხან უკვე ხალხის არჩევანზე დამოკიდებული ქართული ოცნება მიიღებს 53%-ზე ნაკლებს თუ 53%-ზე მეც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, თქვა, თვითონ რაც შეეხება შეთანხმებას, რა თქმა უნდა, არის მისასამებელი და კიდევ ერთი, ხა რაც შეეხება რუსულ თამაშს, თქვა, ნაცმოძრაობა, ხა ნაცმოძრაობა ხალხის გამალობაში იყო ხელისუფლების სათავეში და ფაქტია, რომ, თქვა, ნაცმოძრაობის მართლობის დროს მოხდა ომი რუსეთთან და მეორე მხრივ ნატოსთან დაახლოება, ანუ შეიქმნა ყოველწლიური ეროვნული პროგრამა ნატოს საქართველოს. და ეს რაზე მეტყველის, რო პროდასალურია. საქართველოს ევროკავშირის სამოქმედო გეგმა, თუ თქვა, ესე იგი, ნაცმოძრაობის დროს, თქვა, 2010 წლის მონაცემებით რუსეთზე მოდიოდა საქართველოს საგარეო ვაჭრობის დაახლოებით, თქვა, 6% და რუსეთი იყო ნომერ მე-6 სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი რუსეთისთვის, საქართველოს. დღეს სამწუხაროდ რუსეთი გახლავთ, ესე იგი, საქართველოს ნომერ მე-2 საგარეო ეკონომიკური სავაჭრო პარტნიორი. ამიტომაც რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება იზრდება, რაც დის პოლიტიკურ დამოკიდებულებას. ის ვინც ნამდვილად არ თამაშობს რუსულ თამაშს, დღეს არის ამ პარტიიდან გარიცხვის კანდიდატი და ძალიან სერიოზული ბულინგის ქვეშ, ხო, სალომე სამადაშვილზე. ხო, ნუ არა, ის საინტერესო განცხადება ქონდა სოციალურ ქსელში და მოვისმინოთ ახლა ეს. კი ბატონო. სასაცილოდ და ინფანტილურად გამოიყურება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოზიცია. მელიას გამოშვების გარეშე არ მოვაწერთ ხალს ამ დოკუმენტს, მაგრამ სხვებმა მოაწერონ. მელია და რურუა გამოაშვებინონ, მერე ვინც მოაწერს ხალს, იმას მოღალატებს დაუძახებთ. ოღონდ მელიას გამოსვლის შემდეგ თვითონაც აპირებენ პარლამენტში შემოსვლას. უხერხულია მხოლოდ ამას ვიტყვით, ალახს მაინც არ უსვრი ამ გაუგებრობაში, ჩემი ადგილი აღარაა. წარმატებები. ბატონიკა, აი სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით, აი ის რაც მაგალითად გუშინ მოუწყეს ქალბატონ სალომეს, მე ხლა არასოდეს ესოდეს ვერ წარმოვიდგენდი რომ დაცვა მომიწევდა ქალბატონი სამადაშვილის, მაგრამ ის რაც გუშინ მოხდა მისი პოსტის ქვეშ, მე არ ვიცი, აი როდესაც საკუთარ პოლიტიკოს, საკუთარ ფავორიტს არ ინდოპ, ხო, და ეს არის აბსოლუტური სიველურე, ეს არის აბსოლუტური ბარბაროსობა, ეს არ ვიცი რა არის საერთოდ, რაც მოუწყეს ქალბატონს სულ რაღაც რამდენიმე საათის განმავლობაში 250, აი ნიაღვარი. აი როგორ ფიქრობთ, როგორ ახასიათებს აი ამგვარი დამოკიდებულება საკუთარი ყოფილი ფავორიტის მიმართ, აი ამ პოლიტიკური პარტიის, თუნდაც აქტივს, ან ამომრჩევლის ნაწილს? კი ბატონო. Ну, Аристотелес აქ ეგეთი მესამეს გამორიცხვის პრინციპი, ოდესაც ორი თქვენ დღეს ანტიკური დღე გაქვთ, ხო, არისტოტელე, პლატონე. კი ბატონო, ესე იგი. ხო, და ესე იგი, ოდესაც ორი ადამიანი, ორი სუბიექტი დაობს, თქვა, ან ერთი ან მართალი ან მეორე, მესამეს გამორიცხვის პრინციპი, ხო, ლოგიკაში მოგესწრება, ხო, და აკაც ესე იგი, ან ხაბატონი სალომია მართალი, ან ნაციონალური მოძრაობა. ეხა ვიმჯელოთ. ეხა ისე რომ ნაციონალური, მე გეტყვით, ხო, ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი მიმდინარეობს დავა, ხო, ერთი მხრივ სალომე საბადაშვილს და მეორე მხრივ თქვა ნაცმოძრაობის დანარჩენი. ნაცმოძრაობა ეს იყო რბო, ეს არის კოლექტიური გონი, რომელიც არ ვიცი რითი იმართებოდა, მე ეჭვი მაქვს რომ იმართებოდა ყველაზე ამაზეზე, ამაში არის ის, რომ ეს არის ორგანიზებული კამპანია. და კარგი ერთადერთი სიკეთე არის იმაში, აი ამ ყველაფერში ის, რომ აი ქალბატონი სალომეც და სხვა ყოფილი თანაპარტიელები
დაინახეს თვალნათლივ, თუ რას წარმოადგენს სინამდვილეში აი ამ მოძრაობის ბირთვი. როდესაც საკუთარს არ ინდობ, ეხლა ყველას წარმოუდგენი, ეხლა ვიცი ჩვენ ამ პოლიტიკურ ორგანიზაციას გააჩნია თავისი პრეისტორია, როგორ მართავდა ამ ქვეყანას. თქვენ ეხლა გაგახსენდათ, როგორ ბძანეთ თვალ ამოთხრილი ბავშვები, ხო? თან ბევრი ბავშვი წარმოიდგინეთ. და არა, 7 ნოემბერს მახსოვს და საერთოდ ცუდი რა ხდება საქართველოს. მე არ ვიცი საერთოდ როგორ შეიძლება, როგორ შეიძლება შევადაროთ თქვენ თანაც, როდესაც ამბობთ ბატონო ნიკა, ეხლა სული წარმოდგენა იქნება, რომ სპეცნაზელი, რომელიც იგერიებდა ამ შეტევას, შეგნებულად ცდილობდა ზიანის მიყენებას. ხო იცით რომ ეს ეგრე არ იყო? და რატო ეს ეს დამიზნებით ეს? დამიზნებით, ხო იცით რომ არ ხდება? ამდენად ეს ნიუანსები თქვენ ეხლა ოსტატურად მანიპულირებთ, მაგრამ ძალიან კარგად იცით, რომ სისასტიკის კი არა, მოპყრობის თვალსაზრისით ქართული ოცნება მართლაც არის ნაციონალურ მოძრაობასთან შედარებით, ნუ აი ამ ტერმინებში მართლა უმწეოა, აბსოლუტურად. თუ ჰუმანიზმის ხარისხს შევადარებთ, ამ თვალსაზრისით შეიძლება ესე დავარქვათ, კი ბატონო. კარგი, შემიძლია თქვა, ბოდიში რომ სხვებს დროს ვარქვია და უცებ ვიტყვი მაშინ და პირველში ქაბატონ სალომე სამადაშვილთან დაკავშირებთ. ეხლა არისტოტელე რა შუაში? არა, გეკეთე, თუმცა ორი სუბიექტი რო დაობს, თქვა, ან ერთი ამართალი, ან მეორე, ან სალომე სამადაშვილი მართული. ხო, ამ შემთხვევაში ჩემი საზრით არის ნაცმოძრაობის ძირთად ბირთვით მართალი და რატო? ქაბატონ სალომე სამადაშვილი, ხო? სასიკი, ესე იგი, კი ბატონო, კი, ესე იგი, ეხავე, გეტყვი და კი მაგაზეც გიპასხებ. ეხლა 8 წლის განმავლობაში სიკავებდა საგანგებოდა სრულუფლებიან ელჩის თანამდებობას ევროკავშირსა და ბენილუქსის ქვეყნებში, ხო? ეხლა 8 წელი. მე რა იყო, ესე იგი, უკვე საქართველოს ეს შემოწყვეტის პარალელში, ანუ ნახმოზობა ხო იმსახურებდა, თუ ის მიდის და დამოკიდოთ ხელს აწერს, რომ შეეტყობინებინა თავისი განზრახვის შეს, ანუ წმინდა ადამიანური მომენტია, ხო იცით, ეხლა დელკანეგის და გაკეთებულს უფრო ადამიანს ასიამოვნებს ელემენტარული ყურადღება. ადამიანი ასაგებს სამიმალება, დეტალებში იდალება. საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობას უნდა გაუფრთხილდეთ, ახლა არ გვაქვს. უნდა გაუფრთხილდეთ, კი, ანუ უარი აიფრიდებინა ხო თავს ხო ეხა ქაბატონ სალომეზე არ ვიტყვი ეხა ბატონო ნიკა უკაცრავად რა უცნაური რამ მოხდა ნაც მოძრაობიდან პარლამენტში შედის ორი ყოფილი წევრი ერთი იყო სალომე ერთი არის სალომე სამადაშვილი რომელიც არის კარიერული დიპლომატი და მეორე უეცრად გამოჩნდა ბატონი გრიგოლ ვაშაძე, რომელიც სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ იკავებდა ნაცნობი მოძრაობის თავმჯდომარის თანამდებობას. გრიგოლ ვაშაძეც ასევე არის კარიერული დიპლომატი. აი როგორ ფიქრობთ, ორი პროფესიონალი დიპლომატი იღებს ამ გადაწყვეტილებას, შედის პარლამენტში. რაზე მეტყველებს ეს? აი ლოგიკურად ბატონი გრიგოლ ვაშაძე ნამდვილად არის პროფესიონალი დიპლომატი, ხოლმე მისი ძალის ოღონ თქვათ ეხლა რო არის საბჭოური სკოლის წარმომადგენელი, თქვენგან იქნება ეს საბჭოური არ არის. იმ დროს საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე საქართველოში არასებობდა სწავლობდა გასაგებელი უამართლებს სწავლობდა მიმოში, მაგრამ ეხლა მისი შედეგები ილა ჭავჭავაძე და რუსეთში და თქვა აკადემიკები. საგარეო ორიენტირი არის თუ არა გადამწყვეტი? ეხლა რა ჩქო გრიგოლ ვაშაძე? ორი დიპლომატი. გრიგოლ ვაშაძე კვალიფიციური ერთ ქვაბში ვერ მოხარშავ, რატომ იცით ესე იგი? ნუ ხარშავ. რა შეიძლება, კი ბატონო. ესე იგი, რა შეიძლება გრიგოლ ვაშაძეს მისი ძალისხმევით მოხდა ის, რომ ხოლმე ნაურუმ და ნიკარაგუამ წნეს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოკიდება, ანუ რუსეთს დიპლომატიური ომი საქართველოს მოგო, როცა ბატონი გრიგოლი გახდა საგარეო საქმეთა მინისტრი. და რა შეიძლება ქაბატონ სალომე სამადაშვილი ხა კომენტარს არ გვაგვიწვა პიროვნულად ორივესთან მქონდა შეხება და ვიტყოდი რომ ვიტყვირო ბატონ გრიგოლ ვაშაძეზე ნამდვილ დიპლომატია და ადამიან ურთიერთობებში არის მართლა ძალიან ჰუმანისტი, იმიტომ ეგზუპერისა, ხო, მართლა ყველაზე წმინდა ეს არის. ორი განაცვეთილეობი იყო, ეს არის ამოცანა დიპლომატები და ვისაც ესმის დიპლომატიის ენა. მიხდა რა დაუმდებოდა ნაციონალურ მოძრაობას? ასეთი გადაწყვეტილება და ყველანაირად და დასაჭირებს არა მე შეგარ არის გასა. არა, ნუ ეხლა შეიძლება თქვა ჩესტობა მოვიდა თქვა თუ ხელება წვე, მაგრამ ისეც არ უნდა დავივიწყოთ კარგი რაც გააკეთა. და აკეთა გამომდინარე ბატონო. შალმიშელის დოკუმენტზე ხელმოწერა. არა, არა, ჩესტობა გააჩნია ეხლა. უბრალოდ ეხლა იქ გამოხდა რატო წამოვიდა, ძალიან საინტერესო. უბრალოდ პირადად ორივესთან მქონდა აი ცოტა არ გამოვა, ჩემ მხრიდან ცოტა კორექტოა, შეიძლება უბრალოდ არ მინდა რა ეხლა. სკალბოც სალომე სამადაშვილს თავისი პიროვნული ხასიათი აქვს და ბატონ გრიგოლს თავისი და ბატონ
გრიგოლი არის ძალიან ადამიანური და ძალიან ჰუმანისტი და ძალიან უშუალო და მეგობრული და პირადად ვიცნობ და ორივეს თავქო და შეხება და ნუ ჰუმანისტი ჰუმანური გრიგოლ ვაშაძე. რა პერსპექტივა გვაქვს ამ დოკუმენტიდან გამომდინარე? მე ეს უკვე ვკითხე ირაკლი ყობახიძეს, ეს არის თანხმობის დოკუმენტი თუ პერსპექტივაში უამრავი უთანხმოების? თუ გავითვალისწინებთ, რა ტიპის პოლიტიკური სუბიექტების ხელში შეიძლება ჩავარდეს ის ბერკეტები, რომელსაც ასე ვთქვათ ძალაუფლების გაყოფის წყალობით იღებს ოპოზიცია? ყველა შემთხვევაში ეს არის თანხმობის დოკუმენტი, იმიტომ რომ ამ დოკუმენტზე ხელმოწერი დასრულდა 6-თვიანი პროცესი ბოიკოტირების, დაპირისპირების, ქუჩაში აქციების, პოლარიზაციის და ასე შემდეგ. და ეს დოკუმენტი სხვათაშორის, რომელიც განსხვავდებოდა სწორედ დანიელსონის დოკუმენტისგან, სწორედ ამ ორ ნაწილში ერთი ეხებოდა მართლმსაჯულების პოლიტიზირების აღქმის ნაწილს, რომელმაც აღარ დაუტოვა სივრცე, არავის უბრალოდ ხელი არ მოეწერა, ამას ბეჭედი დაასვა გუშინ საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, რომ ის ზათ არის შეიწყალოს რურვა, თუ კი ყველა პირობა იქნება შესრულებული, რაც ამ დოკუმენტში არის, და ასევე საკითხი, რომელიც ეხებოდა 53%-იან, ასე ვთქვათ, საკის, ამაზეც ალბათ ცოტა მოგვიანებს, ძალიან მოკლედ ამაზეც მოგახსენებთ. ამიტომ ამ დოკუმენტის უბრალოდ ხელის არ მოწერა, ის კი არ არის შალმიშერის დოკუმენტია და აბა მოდი რაც არ უნდა ეწეროს, უბრალოდ წაიკითხონ ეს დოკუმენტი და რას უწუნებენ ამ დოკუმენტს. რა არ არის ის საკითხები, რომელსაც მათ აწუხებდათ, რის გამოდაც არ მოაწერეს მაგალითად იგივე დანიელსონის დოკუმენტს, ხო? მექანიზმი როგორ რაღაცა უსუსური მცდელობა, რაიმე არგუმენტის მოძებნა, რომ ოპოზიციის ოპოზიციის ნაწილი, რომელსაც შეიძლება არ მოწონდა არჩევნების შედეგები, ხო, და სწორად დადგა მაშინ იმპოზიციაზე, რომ ელოდებოდა იგივე უთოს დასკვნას, თუ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორის ბოლობოლ გაყავდა თუ არა ეს არჩევნები და დადგინდა, რომ ეს არჩევნები არ გაყავდა, და ეს მათ შორის ამ დოკუმენტში წერია და ეს ხელმოწერები თქვენაც ნახეთ და ასევე გაგრძელდა და პირდაპირ წერია, რომ უთო ამას აღიარებს და აღიარებენ უკვე ესენიც, ვინც ამას ხელი მოაწერეს. მაგრამ აი ეს ადამიანები ახლა ვინც ეკრანზე არიან, გადაარჩინან აქციონალ მოძრაობის წევრებიდან სწორედ შარმიშელმა. რატო რო დარდატოვა ის თავი შედეგი, რომ გაევლო ზღვარი აი ამ რადიკალურ ჯგუფსა და სხვა პარტიებს შორის. კიდევ ვიმეორებ, ამ დოკუმენტმა იხსნა ოპოზიციის ეს ნაწილი ნაციონალური მოძრაობის 6-თვიანი ტყვეობიდან. მათ ძალიან კარგად დაინახეს. 4 რაუნდი ჩატარდა ეჩი თქვენ ელჩებთან შეხვედრაში. არაერთი ღია თუ დახურული შეხვედრა, ღია მოწოდებები, რომ ისინი პარლამენტში უნდა შესულიყვნენ და მერე გაეგრძელებინათ ამ საკითხებზე მსჯელობა. აი ერაის დასკვნა, NDI-ის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა ისინი ვერ ახერხებდნენ გაეძლოთ იმ წნეხისთვის, რომელსაც აღმოჩნდა, რომ დღეს გაუძლეს. და გაუძლეს სწორედ იმიტომ, რომ ამ პროცესის მიღმა იდგა შარმიშელი და იდგა ეს დოკუმენტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ამის იმპლემენტაციას, ამასაც ჰქონდა უკვე. ეროვნულ შენ ამას გვეუბნებ, რომ ამით არაფერი არ სრულდება. ეხლა იწყება. პირიქით, აი ბატონო ახლანდ ამოვდა. ჩვენ იმას, რასაც ხედავდით ქუჩაში, ახლა დავინახავთ პარლამენტში. ვითქვა, რომ პარლამენტში ახლა შესული დეპუტატები ხება დიდებას დაიწყებენ ქართული უცნებისას და ყველა კანონპროექტზე ხელს აუწევენ და უშოთ. ხო, პირიქით, უბრალოდ პროცესი, რომელსაც ჩვენ 6 თვე პარლამენტში უნდა გვეყურებინა და უყურებთ ძინავდილეში, ქუჩაში ახლა დავინახავთ პარლამენტში. ამ დოკუმენტმა მოახერხა, რომ ნაციონალური მოძრაობა დარჩა მარტო. დარჩა საკუთარი ამორჩევლის წინააღმდეგ, დარჩა ევროკავშირის, ამერიკის და მოხდა ლუსტრაცია. მე ხა შორსა ორი მაზრისგან, რომ ჩვენ ახაცა კუდები მოვაბა ზედმეტად ვიღაცა სად იყო და როგორ იყო, მაგრამ ფაქტია, როცა შენ რუსელიდან და ვაშინგტონიდან ამ დოკუმენტამდე გეუბნებია, რომ ცარიელი ადგილები პარლამენტში, ეს არის წმინდა რუსული თამაში. და ამის მიუხედავად არაფერს არ აკეთებ. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტ შალმიშელი უკვე აქ არის ჩამოსული და შენ კიდე რაღაც ულტიმატუმებს აყენებ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენი ამოცანა არის ერთადერთი იყოს დესტრუქცია, იყოს დესტაბილიზაცია ქვეყანაში. და თუ ეს ყველაფერი ემთხვევა რუსეთის ინტერესებს, ეხა ეს შეგნებულია თუ შეუგნებელია? ვინმე სასარგებლო იდიოტია თუ დავალებებს ასრულებს? ეს უკვე ამორჩეულმა გადაწყვეტა. გავაგზელო ეს თემა, რასაც ახლა ეს ლადო საუბრობდა, ანუ ნუტყეობიდან განთავისუფლდა ოპოზიცია, ეს მე მგონი ზედმეტად ოპტიმისტური ვარაუდია, მაგრამ დავუშვათ. ამასთან ერთად მოდი დაუბრუნდეთ აი ამ ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალურ მოძრაობაც და ეს ევროპული საქართველო არის გარკვეულ სუკცვანგში. ანუ აი ნებისმიერი სვლა მათ მდგომარეობას ამძიმებს. ანუ არ შევლენ პარლამენტში, როგორც ლადო ამბობს, ყველა დონეზე შეხვედრის ევროპელები, ამერიკელები, სახელმწიფო დეპარტამენტის სენატი, ყველა ამბობს, რომ ეს არის რუსული თამაში. პოლიტიკური ორგანიზაცია პოზიციონირებს, როგორც პროდასავლური პოლიტიკური ორგანიზაცია, ხო? არ შესვლა პარლამენტში არის, ნუ პირდაპირ არის დარტყმა რეპუტაციული ამ პოლიტიკურ ორგანიზაციაზე დასავლეთის მხრიდან.
მეორეს მხრივ შესვლა პარლამენტში, იქ როდესაც შენს ამომრჩეველს თვეების განმავლობაში არწმუნებდი იმაში, რომ ჩვენ არ შევალთ ამ პარლამენტში, ეს შედეგები გაყალბდა, ჩვენ მოვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს, ჩვენ აუცილებლად ჩავატარებთ ვადამდელ არჩევნებს. ანუ რა უნდა გააკეთოს ნაციონალურმა მოძრაობამ? რატომ ჩაიგდოთ საკუთარი თავი აი ამ მდგომარეობაში? მარტივი პასუხი არის, რომ უნდა დაიშალოს თვითონ. ეს პროცესი დაწყებულია. გარდა არის დაწყებული. დაწყებული არის ეს პროცესი, მე მგონი ბატონ ნიკას ხედავს ამას თვალნათლივ და ნიკასაც აწყობს ეს პროცესი. ყველას აწყობს აბსოლუტურად, დამერწმუნეთ ამაში. მით უმეტ ეს ჩვენ ვთქვით, რომ აგერ გაჟღერდა, რომ 33 კაცი უნდა შევიდეს, ხომ? 33 ადამიანი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან. ორი ადამიანი და ორი გამოაქტა, ეს პროცესი გაგრძელდება. ადამიანი. ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება, ამის თვალნათლივ მოწმები ჩვენ გავხდებით რამოდენმე მიზეზიდან გამომდინარე. პირველი, რომ მათ დაკარგეს თავისთავად ცხადია ყოველგვარი მხარდაჭერა დასავლეთისგან და სტრატეგიული პარტნიორებისგან, ეს არის დადასტურება სწორედ შარმიშელის ამ დოკუმენტზე ხელმოწერისა, ვინაიდან დანარჩენმა ყველა მოაწერა და პლუს ნაციონალურ მოძრაობასაც ეთქვა ეს. თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, თქვენ უბრალოდ ჩვენ თქვენზე აღარც კი ვინერვიულებს საერთოდ, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია და რამოდენიმე შეხვედრაზე მანამდე ითქვა ეს, რომ ვინც ამ დოკუმენტს არ ეთანხმება, ის თამაშობს რუსულ სცენას და ამის ბევრი მიზეზები არსებობს. უბრალოდ თუ არა გვაქვს, ჩვენ ამას ახლა არ მივყვები, მაგრამ თუ მექნება საშუალება, ამასაც ავხსნი. და მეორე, მათ დაკარგეს მხარდაჭერა თავიანთი ამომრჩევლის პირველი ჩვენ მის ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე ამომრჩევლის ნაციონალური მოძრაობა არ უყარს, ესიდაც გასაგები იყო. და ეს მხარდაჭერა რომ დაკარგული იყო, ამაზე მეტყველებდა ის მრავალ ლიცდელობა აქციებზე თავიანთი მომხრეების შეკრებისა, მხოლოდ პარტაქტივი მოდიოდა და უფრო და უფრო მცირდებოდა ეს რაოდენობა. აქედან გამომდინარე, ნაციონალური მოძრაობას უკვე სხვა გზა არ დარჩა, გარდა იმისა, რომ რამენერად უნდა გადაიჩინოს თავი და რისი დადასტურებას დღეს სააკაშვილმა მართლმადიდებლად მოახდინა. მაგრამ ჩვენი რა დაინახა, არც ისეთი სულელი და გიჟია, როგორც გვაჩვენებს თავს. მიუხედავად იმისა, რომ მას მე უკვე აღარ ვთვლი დიდი ხანია პოლიტიკოსად, გამომდინარე იქიდან, რომ თუ გავიხსენოთ მის ბიოგრაფიას, როგორ დაიწყო იგივე 2003 წლის რევოლუციიდან, მთელი შეზნობები ჰქონდა მას, რომ განეხორციელებინა რეალურად სერიოზული რეფორმები და ამის ზრებიც იყო. რეალურად ჩვენ უნდა ვაგიაროთ, ხო, რეალურად მოცემულობა რაც იყო სააკაშვილი მაშინ თავის დროზე ედგვარად ცეცხენზე იყო შემჯდარი და ჰქონდა ნამეტანი მოგივიდა სრულ არა რაღაც ესე არ მოვიდგინე ხა სააკაშვილი ცეცხენზე სრული კარგმასში ჰქონდა მას ქართული საზოგადოებიდან უცხოეთი და მაგრამ ძალიან მალე შეძლო რომ გადამჯდარიყო თეთრიცხენიდან ოღონდ უკუღმა შავსახედარზე და უკვე გაუჭირდა მართვა გაუჭირდა იმ პროცესების განხორციელება ისე რაც იყო აუცილებელი. აქედან გამომდინარე, არც ისეთი სულელია და დღეს ჩვენ ვიrat მივხვდა რომ თუკი ჩვენ მალე უნდა დავასრულოთ ამ ჩვენ ვიrat მივხვდა რომ თუკი ის და მისი პარტია არ მოაწერს ხელს აბსოლუტურად გაკოტრებულია, ვინაიდან პარტია იშლება მასტოვებს ნენელა ადამიანები მხარდაჭერების საერთოდ ფაქტურად ეცლება ხელიდან ერთი უბრალო მიზეზიდან გამომდინარე. ეს ყველაფერი ხო ძალიან კარგად ჩანს, ეს თეთრი ძაფით არის. საზოგადოებისთვის, აი გამოკითხვაც იყო და ძალიან მარტივი რაღაც არის. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ჩვენი პოლიტიკური გემოვნება გაგვაჩნია და გასაგებია, რომ ყველა ემხრობა იმას, რაც მას აინტერესებს ან მოწონს და იგზა მიერჩნია ნორმალურად, საზოგადოების უმეტესობას ჭირდება რა, რომ ქვეყანაში იყოს სიმშვიდე, სტაბილური გარემო და მას შეძლოს ისე განვითარდეს, როგორც მას წარმოუდგენია. ყოველგვარი დესტაბილიზაცია და რყევი მისთვის მიუღებელია. ამის დასტური არის ხათაშორის იგივე ევროკავშირისა და შეერთებული შტატების ჩარევა ამ პროცესებში, რომ რეალურად პირდაპირ ითქვა, რომ ჩვენ არ მოგცემთ იმის საშუალებას არავის საქართველოში, რომ პროცესები აირიოს, ვინც არ უნდა იყოს, როგორ რადიკალურადაც არ უნდა იყოს განწყობილი. დამთავრდა საქართველოში რევოლუციების დრო და დრო არის უკვე სხვა რაღაცების გაკეთება. მადლობა, ჩვენ უნდა დავასრულოთ უკვე ერთ მოკლე კითხვა მაქვს ბატონ ვახტანგ თქვენთან. ქართული ოცნების როლი და ქცევა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენ უკვე უწოდეთ ამას ერთგვარი მასტერკლასი. მოთმინებით 6 თვის განმავლობაში მიყვებოდა საერთაშორისო პარტნიორების რჩევებს და პრინციპში მიიღო თუ არა ის რა მიზანიც ჰქონდა დასახული ამ პარტიას. როგორ გითხრათ, ცოტა რთული საქმეა, რა მიზანი ჰქონდა და რა მიიღო საბოლოო ჯამში ყველა ყველა თანხმებით. მესმის ყველა თანხმებით იმაზე დღეს, რომ პროცესი გადავიდა ქუჩიდან პარლამენტში და ეს არის უკვე კარგი პროცესი. ყველა თანხმებით იმაზე, რომ 113 მანდატი უკვე არის პარლამენტში და ისედაც 100 მანდატი, რომ ცნობა რომ მოხდა პარლამენტ შეეძლო სრულუფლებიანად ეწარმოებინა თავის საქმიანობა და ეხლა მით უმეტეს რომ გითხრათ ის რომ
ქართულმა ოცნებამ უშეცდომოდ გაიარამდა თითქმის ეს ექვსთვიანი პერიოდი, ჩემი აზრით ესე არ არის, იმიტომ რომ ყველაზე ესეთი ტკივნეული თემა აქ იყო ნიკამელიას პრობლემა. რომ არ ხო გაეკეთებინა ქართულ ოცნებას, მიიღო მაშინ პოლიტიკური გადაწყვეტილება, მე არ ვიცი რატო არ მიიღეს. ხომ ეს პროცესი კაიხნის დასრულებული იქნებოდა. თუ გავიხსენებთ მელიას დაბადებამდე საერთოდ არ იყო ქართულ ოცნებასთან დასავლეთის მხრიდან არანაირი პრობლემა. Იყო მხოლოდ ოპოზიციაზე და იყო მხოლოდ ერთი მიმართულებით, რომ შედით პარლამენტში. საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ დიდი ნაწილი პარლამენტში შევიდა და დარწმუნებული ვარ, ნაციონალური მოძრაობასაც ეყოფა ის გამძლეობა, რომ პარლამენტში შევიდეს, ან და თუ ქუჩაში დარჩება პრობლემები ექნება, ძალიან დიდი პრობლემები ექნება. ამიტომ შევა, ოღონდ დაიკარგა ეს თვე. კი ბატონო. რის გამო ვერ გეტყვით, მაგრამ ჯერჯერობით ისე მივიღეთ სიტუაცია, რომელიც მე მგონი ახალ ეტაპს იწყებს, უნდა დაიწყოს. ყოველ შემთხვევაში დაწყობილი მოვა. ერთსაც დავამატეთ. არა მგონია, რომ ამ პროცესით აი ეს ევროპელების და ევროკავშირის ჩართვა უნდა დასრულდეს. მე მგონი თლათ ასე მარტივად. აი, გჭირდება მომავალში. აუცილებლად გჭირდება იმ პუნქტების რეალიზაციისთვის, რაზედაც ხედავთ. იმედის ფაქტორი ამით დასრულებულია. მომავალ სამშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.